115 დევნილ ოჯახს ოზარ სუბარმა და ფოთის მერმა საკუთრების მოწმობები გადასცეს. Ამ ეტაპზე მიმდინარეობს ბინების აზომვითი ნახაზების შედგენა, რის საფუძველზე ხდება ფართების საჯარო რეესტრში დარეგისტრირება და დევნილებისთვის უსასყიდლოდ საკუთრებაში გადაცემა. დაკანონების პროცესი 5 სექტემბრისთვის უნდა დასრულდეს და ბინა პროექტის ფარგლებში სულ 280 დევნილმა ოჯახმა უნდა მიიღოს. ვიზიტის ფარგლებში მინისტრმა ფოთის მერთან ერთად ის დევნილი ოჯახებიც მოინახულა, რომლებსაც სოფლად სახლის პროექტის ფარგლებში სამინისტრო საკუთარი სახლის საკარმიდამო ნაკვეთით შეუძინა. დღეს 30 ოჯახმა მიიღო კიდე საკუთრების მოწმობა და დაახლოებით 5 სექტემბრისთვის ყველა ოჯახი, ამ 280 ოჯახი გახდება მესაკუთრე. თუმცა პარალელურად მიმდინარეობს აქ ძალიან წარმატებით მეორე პროექტი, ეს არის სოფლის სახლის პროექტი. დღეს უკვე ვიყავით რამდენიმე სახლში, იმ ოჯახებში, რომლებმაც ფოთში შეიძინეს ბინები. ოჯახი შექმნა გაგრაში და 22 წელია ვარ ფოთში. სხვადასხვა ადგილას ხანსად და მოხდა ისე რომ მივიღეთ ბინა. ესე გაგვახარენ, მოკლედ კიდე ეს ზღაპარში მგონია თავი რომ რამდენი წელი უცდიდით ამ იმას და ძალიან კმაყოფილები ვართ.